ჩემო ყველაზე დიდო სიყვარული. ეხლა გეტყვი ყველაფერი იმას, რასაც შეიძლება ჩემი სიმორჩხვის გამო აქამდე არ გეუბნებოდი და ამას ვანო. ორი თვე გავიდა. ამ დროის განმავლობაში უფრო მეტად მივხვდი, რამდენად დიდი ადგილი იკავია ჩემ ცხოვრებაში. ერთად გავიარეთ ახალგაზრდობის ოცნებები, პირველი ნაბიჯები, პირველი შიშები და პირველი გამარჯვებები. ჩვენ ცხოვრებაში თითქოს ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა. სალომე გაჩნდა, გაუაზრებელი ემოციები, სირთულეები იყო ჩვენ ცხოვრებაში. მეორე იკაკო, ნიკუშა, ახალ-ახალი თავი ემატებოდა ჩვენ ცხოვრებას. არ ყოფილა ყველაფერი მარტივი. მქონდა რთული დღეებიც, უძილო ღამეებიც, ფინანსური სირთულეებიც, იმედგაცრუებებიც და მომენტები, როცა თითქოს ძალა გველეოდა. მაგრამ ყოველი სირთულის დროს ჩვენ ერთად ვიყავით, შემაძლიერები. შეიძლება იდეალური ცხოვრება არ გქონდა, მაგრამ ჩვენ ცხოვრებაში იმდენი ბედნიერი წუთი და მოგონება გვაქვს, ჩვენი ერთად ყოფნა ხომ მხოლოდ ამად ღირდა. სალომე, იკაკო, ნიკუშა, პატარა იკაკო, ელენე და კატო. ესაა ჩვენი ცხოვრება, რომელიც ერთად შევქმნით. ამისთვის ხომ ნამდვილად ღირდა ის ყველაფერი, რაც გავიარეთ. დღეს ამდენი წლის შემდეგ მე კიდევ უფრო მიყვარხარ, რადგან ახლა ვიცი, როგორი ძლიერი, ერთგული და საოცარი ხალი ხარ. ვიცი, რამდენი რამ გადაიტანე ჩვენი ოჯახისთვის, რამდენჯერ გადადე საკუთარი სურვილების ხვების ბედნიერებისთვის და რამდენი სიყვარული ჩადე თითოეულ დღეში. ვერ დაკვირდები, რომ მომავალში პრობლემები არ გვექნება. მაგრამ ერთ რამეს გვირდები, რაც არ უნდა მოხდეს, არასოდეს დაგტოვებ მარტო. ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები. როცა გზა რთული იქნება, შენს დულს გავამაგრებ. როცა მოგეჩვენება, რომ ძალა აღარ გაქვს, ჩემ ძალას გაგიზიარებ. ყოველთვის, ყოველ დღე და ყოველ წამს მეყვარები.